საღამოშვიდობის, მადლობა რომ გვეწვიეთ სტუდიაში. Ვიდრე უფრო დეტალურად სხვა საკითხებზე, საარჩევნო საკითხებს შევეხებით, მინდა გამოეხმაუროთ ამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, ვინაიდან თქვენც ჩართული იყავით ამ ბრძოლაში და ერთ-ერთი სარჩელის ავტორი, ვინც ასაჩივრებდა საკონსტიტუციო სასამართლოში იყო თქვენი თანაგუნდელი. Დღეს ასეთი მსვლელობა მიეცა უკვე ამ საქმეს, რამდენად მნიშვნელოვანია და რა მოლოდინი გაქვთ თქვენ, რამდენად მნიშვნელოვანია ამ კანონის მოქმედება შეჩერდეს, როგორ ფიქრობთ? Ხო, რუსული კანონი არის პირველ რიგში უმძიმესი დარტყმა საქართველოს ეროვნული ინტერესებისთვის, რომელმაც დააზიანა ამ ქვეყანაში საქართველოს მოსახლეობის ინტერესები და გააჩერა ისეთი პროექტები, როგორც არის მაგალითად სახელმწიფო საზღვრის დაცვის მხარდაჭერა, საზღვაო უსაფრთხოების და სანაპირო დაცვის მხარდაჭერა, ჯანდაცვის პროექტები, სოფლის მეურნეობის პროექტები. Დაახლოებით 80%-ით შემცირდა დაფინანსება იმ მნიშვნელოვანი ღონისძიებების აქტივობებს, რაც ეხება მაგალითად ბავშვთა უფლებებს, ეხება შიშიმურ პირ ბავშვების ოჯახის წევრების მხარდაჭერას, მათთვის შესაბამისი სერვისების შეთავაზებას, განათლების სექტორის მხარდაჭერას და ასე შემდეგ. უამრავი, ძალიან ბევრი და დიდი ფინანსები დაიკარგა საქართველოს მოსახლეობისთვის, რაც იყო გამოყოფილი. მეორე მხარეს, ამან დააზიანა საქართველოს ეროვნული ინტერესები საგარეულოზე, თუმცა რუსული კანონი არის გამოვლინება რუსული ხელისუფლების. ერთ-ერთი გამოვლინება და მათ შორის სხვა მძიმე საკითხებიც არსებობს. ამიტომ მე რუსულ კანონს ამჟამად, როგორც უკვე მიიღებულ კანონს, არ ვუყურებ რაღაც ძირითად საკითხად. ძირითადი საკითხი არის იმ საწყისი წერტილის და მთავარი ძირითადი პრობლემის აღმოფხვრა, რაც არის წყარო. წყარო არის ქართული ოცნება იმ რუსული ნაბიჯების, რუსული კანონი იქნება ესა თუ მედიის შემზღუდავი კანონპროექტები, ანტიკორუფციული სამსახური, რომელსაც ამდენი წელია ერთი კორუფციული საქმე არ გამოუძიებია და ასე შემდეგ. ეს ხო სტილი არის რუსული საქმის და ამიტომაც ჩვენთვის და ჩემთვის და დარწმუნებული ვარ მოქალაქეების სრული უმრავლესობისთვის მთავარი ამომავალი წერტილი არის 26 ოქტომბრის არჩევნები, სადაც ხელისუფლება უნდა შეიცვალოს, ანუ წყარო უნდა მოვსპოთ ამ რაღაცა ვირუსის გავრცელების და ეს ვირუსი ვრცელდება ქართული ოცნებისთვის. ეს არის ჩემთვის, მე კარდაკარიდან მოვდივარ ახლა, ეს ამიტომ მიწევს ჰუთში პიჯაკის და პერანგის გარეშე ჩვენს ეთერს ყველა პარტიას, ნებისმიერ პარტიას და განწყობა მოქალაქეების და ბათუმელების მათ შორის განსაკუთრებულად არის ძალიან კრიტიკული. გადაწყვეტილება რეალურად მიღებულია, მთავარია რომ ხმები დავიცვათ და ის უბედურება, რასაც ახლა ქართული ოცნება აწარმოებს პირადობის მოწმობების ჩამორთმევის კამპანიაში, ესეთი არ გვინახავს. კი ბატონო, მაგრამ ამბრალდებაზე თქვენ არგუმენტს მოისმენდით, რა თქმა უნდა, რომ ეს არის ლოგიკას მოკლებულიო და ჩვენ კადრები ვნახეთ, სადაც ადამიანები ღია დადასტურებენ, რომ მათ დაურეკეს ნაწილმა მისცა უკვე პირადობის მოწმობები. ეს არის უკვე უზარმაზარი, აი ეს რომ იყოს მიზანი და აქ პრინციპის საკითხია, რომ თითოეული ხმა უნდა იყოს დაცული და მაშინ როცა ვსაუბრობთ რომ სოციალურად დაუცველებად აქციეს ამ ქვეყანაში მოსახლეობის 30%, 30% სოციალურად დაუცველებად ყავთ გაფორმებული, ეს რაღაც გაუგონარი სამასლარიანი სამსახურები, რომელზეც სხვა შორის მოქალაქებმა არ იციან. ამ ადამიანებთან უფრო მარტივია ასეთი პოზიციონირება, რომ მათ გამოართვან ტოტალურად პირადობის დამადასტურებელი მოწმობები? ქართული ოცნება და ივანიშვილი ცდილობს რომ განსაკუთრებულად ყველაზე დაუცველ ადამიანებზე მოახდინოს ზეგავლენა და სხვათა შორის უნდა თქვა ის რომ მოქალაქეებმა, რომლებიც აი ამ ეგრეთ წოდებული სამასლარიანი სამსახურებით არიან ამ ეტაპზე შებოჭილები, მათ უნდა ახსოვდეთ რომ წლის ბოლოს, ნოემბერში, დეკემბერში ეს პროექტი სრულდება, თავდება, მორჩა. ანუ ხელისუფლებაში დარჩენა უნდა ქართულ ოცნებას და ივანიშვილს, რომელმაც გაანადგურა ამ ქვეყანაში ყველა დასაყრდენი მნიშვნელოვანი ინსტიტუცია, მოკლა საქართველოს ევროინტეგრაციის პერსპექტივა საერთოდ და ის რითიც ახლა ეგრეთ წოდებული სატყუარა წამოგებულია რიგი მოქალაქეების ნაწილისთვის ალბათ, ხო, იმასაც არჩევნების შემდეგ ერთ თვეში უწყვეტს, მთავრდება ბიუჯეტში გათვალისწინებული სხვა რესურსი აღარ არის, არჩევნებამდე მხოლოდ გათვალისწინებული ეს უბედურება, რომელშიც მოქალაქეები ხედავს ქედაში ცნობილი ტანკი რო დგას, ხო,
Dasahileba, șesabamisi, coaliții, taurobis. Ce n-am, am, rad țăria, ima switch-out. Da, ma sunt tavazo. Cam o disop iroba șețoala, prezident. Are ismis, ce motavazo. Am ratomaris, s-a spus, da, utsulebe, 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 Ce e guvernierul ăla eurointegrației, italian zapri surului, rasa arari tauseba de cartul oțnebastan, da meore, guvernierul ის მნიშვნელოვანი სოციალური პრობლემების მოგვარების რაღაც ხედვები სურვილი რომელიც ჩვენ გაგვაჩნია ჩვენ მაგალითად ჩვენ საარჩევნო პროგრამა გვაქვს სხვა შორის ერთადერთი პოლიტიკური კოალიცია ვართ რომელსაც საარჩევნო პროგრამის პრეზენტაცია სრულად აქვს გაკეთებული კი ბატონო ჩვენ ვადევნებთ ხალხურ ძალიან საინტერესო ფორმატში მოქალაქეებს ვამბობ რომ რომელსაც შეიძლება ხშირად ვერ ვეკონტაქტებით მაგრამ მნიშვნელოვანი ფაქტორია რომ ეს საარჩევნო ხედვა გაგვაჩნია იმ 1000 ლარიანი პენსიის ეკონომიკური არგუმენტაცია 200 000 სამუშაო ადგილის შექმნის მნიშვნელოვანი დასაყრდენი და შესაბამის გამოცდილება, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. Ანუ ეს პრობლემები, ეს 12 წელი რაც იყო ერთგვარი უკუსლა დასაწყისი, ხომ ყველა ვამბობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, სადაც ადამიანის უფლებებისთვის სერიოზული ნაბიჯები გადაიდგა. Და მე თავის დროზე მხარს უჭერდი იმ რეფორმებს, რომელსაც ატარებ, მაგრამ მე რა ვნახეთ, ანზორ ბოლქვაძე ჩამოაგორეს ისევ ნაციონალურ მოძრაობიდან და ჩაისვეს ყულაბაში, იგივე ხალხია, ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი გლები ვინც იყვნენ ყველაზე ოდიოზური ფიგურები თქვენი ტელევიზიის წინ ადამიანებს რო იჭერდნენ ნაციონალური მოძრაობის ჩინოვნიკები ის დღეს ქართული ოცნების ჩინოვნიკები არიან და ადამიანები არიან რომელთა ოჯახის წევრები დღეს აჭარის მთავრობის თავმჯდომარეა ხო ეს ხო ეხო ფაქტობრივი მოცემულობაა მაშინ როცა ტელევიზიას აუბედურებდნენ და ანადგურებდნენ საზოგადოებრივ მაუწყებლებს და ამ მოცემულობაში როცა ვლაპარაკობთ ქართულ ოცნებას რატო უნდა დაუჭიროს ვინმე მხარი ვინც ქართულ ოცნების პირველადი ღირებულებებისთვის იდგა აი ამიტომ მოდით ახლა ვისაუბროთ ქვენ რატომ უნდა დაუჭიროთ მხარი ამ მოცემულობაში მე ქართულმა ოცნებამ დამიჭირა
და გამიშვა საპატიმროში იმის გამო რომ მურუციძის უვადო მოსამართლე დანიშნვას ვაპროტესტებდი და ვამბობდი რომ გირგულიანის საქმის მოსამართლეა. როგორ შეიძლება ეს ადამიანი იყოს სასამართლო სისტემის საყრდენი, როგორც ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, ხო? და ამ მოცემულობაში დღეს ეს ხელისუფლება აღარ უნდა დარჩეს ხელისუფლებაში არანაირად მთავრობაში, იმიტომ რომ აქ პირდაპირი კავშირები რუსეთთან, რომელიც ანგრევს ამ ქვეყნის ევროპულ მომავალს. Ჩვენ გვჭირდება მშვიდობა, ჩვენ გვჭირდება განვითარება და ის ტყუილები, რომელზეც აგებენ ისინი ყოველდღიურ პოლიტიკურ საქმიანობას და მოქალაქეებს, მართლა ბოდიში ამ სიტყვისთვის, მაგრამ სულელებად მიიჩნევენ. Sulelebat miciu, roți, ragați, gamogonili, sigijebit, sulebero, gamotenon, es banerebi, romelic, kalakșia, romel mokalak es mocos, rom, modzme, eris, ubedurebas, es banereba da treve. Magra, marda gavit, netrom, am partia sa, romul sa cehat, kwen, tavar, concurent ad miciu, miciu, havs, kulșemat, kurebis, didi armia, da, is halhit, ceni sa zuga dobis na celia, da, mevicim sa hurebe, pa, zalian, zalian, martiva, da, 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 მჯერა იმის, რომ სოზარ სუბარი, აი მაგალითი ავიღოთ, სოზარ სუბარი, რომელიც იყო საქართველოს ისტორიაში, არ მოვერიდები ამ თქვა, ერთ-ერთი საუკეთესო თუ ყველაზე კარგი არა, სახალხო დამცველი, რომელიც სააკაშვილის რეჟიმის პირობებში ძალიან მკაცრად, პრინციპულად იბრძოდა ადამიანის უფლებებისთვის. Მე ხო ვიცი ამ ადამიანის ღირებულებები, მაშინ როგორც მოქალაქე და სტუდენტი ეგრე ვაკვირდებოდი პროცესს, ხო? Ferarin verdama gerebs, rom sozar subars, dres am idiotobebis gera. Da am dros cum tavari gamprovebelia am procesis. Ferarin verdama gerebs, tquilia. Is uraud, mas a strategia kacheuli, itor rogorchans moraltan khonia problema. Ferarin verdama gerebs, rom gera ik mqop zalyan mishon Georgi Kakhians, romel chemi profesor gamazets moras. Ferarin misgenia rom am sigijebis, sibnelis da ubedurebis gera. Ar arari e gamoritsuli. Ikhva minda shestavazot tkuens maqorobels gaqt amisashvaleba ametveridan, radgan ცელია საკმაოდ და ისეთ წარმოადგენლობითი თქვენი პროგრამა სამი ძირითადი საკითხი. რამდენადაც შესაძლებელია ძალიან მოკლედ, ძალიან გასაგებად ავუხსნათ ჩვენს მაყურებელს, რატომ მიგაჩნიათ თქვენ თავი რჩეულად, რატომ უნდა გამოყვეთ თქვენ ხალხი და თქვენ რატო ხართ ის, ვისაც უნდა დაუჭირონ ხალხი? რამდენი წუთი მექნება? ჩვენ ახლა გვაქვს სულ 6 წუთი, თქვენთან მეტი არა. აი, დასაწყისში პატარა შესავალს გავაკეთე, პოლიტიკურ შესავალს და სამ პირობას გავაკეთე. ძალიან მოკლედ ვიტყვი. Პირველ რიგში, რატომ კოალიცია ცვლილებები, კოალიცია ძლიერი საქართველო, რომელიც ამ კოალიციებს შორის, არის გამორჩეული და რითია გამორჩეული? საარჩევნო ნომრი 9. ეს არის პოლიტიკური კოალიცია, ძალების ერთობა, ძლიერი საქართველო, რომელიც არასდროს არ ყოფილა ხელისუფლებაში, ყველას აქვს მნიშვნელოვანი და ღირებული წარსული. Lelo, თავისი პროფესიონალებით, სამართალმცოდნეებით, ადამიანებით, რომელსაც გვიბრძოლია შრომითი უფლებებისთვის, კულტურული მემკვიდრეობისთვის, განათლების სექტორში, საგარეო ველზე არიან დაფასებული ადამიანები. Შემოუტანიათ ამ ქვეყანაში, როგორც ფიზიკურ პირებს, მილიარდობით, 3 მილიარდ ლარზე მეტი ინვესტიცია, ათასობით და ათიათასობით სამუშაო ადგილი აქვს შექმნილი, მხოლოდ საფინანსო სექტორში კი არა. ჩაი იქნება, ჩაის აღორძინება იქნება, ეს ღვინის აღორძინება, ხვანჭკარა როგორც ქართული კულტურა, ბორჯომი იქნება, ეს ტურისტული სექტორი თუ ასე შემდეგ. ეს გამოცდილება გვაქვს. მეორე მხარეს ანადოლიძე და მისი პარტია ხალხისთვის, რომელიც წინა ხელისუფლების დროსაც იბრძოდა ძალიან კაფიოდ და დღესაც მას აქვს ძალიან პრინციპული პოზიციები. ალეკო ელისაშვილი და მისი პოლიტიკური პარტია მოქალაქეები და მოძრაობა, სამოქალაქო მოძრაობა თავისუფლების მოედანი ახალი სახეებით, იმ ახალგაზრდებით, რომლებიც სწორედ რუსთაველის გამზირზე იდნენ. ეს შემადგენლობა არის პირველ რიგში იმედი, რომ არც წარსული არ დაბრუნდება ნაციონალური მოძრაობის ერთპიროვნული მმართველობის სახით და ქართული ოცნება შეიცვლება. რა პროგრამა გვაქვს? ჩვენ პროგრამას ჰქვია ილიას გეგმა, რომელიც საკუთარ თავში მოიაზრებს ერთ ღირებულებით სისტემას, ილიას გეგმის სახელით და მარშალის გეგმას, რომელიც ეკონომიკურ ნაწილს წარმოადგენს. Სამ ძირითად პირობად გამოყოფდი. Პირველი, 1000 ლარიანი პენსია, იმიტომ რომ თუ ამ ქვეყანაში მე სოციალურ ქსელში ვრცელდება ხოლმე. Მაინც აი კითხები, რაც ალბათ თქვენს დაგისვამდნენ. როდის, აი რამდენად რეალისტურია დროში, რა ვადაში შეიძლება მიიღოს პენსიონერმა ეს პენსია? მაგასაც ჩვენ ვერ ავაშენებთ სამართლიან სახელმწიფოს, თუ ჩვენი პენსიონერები იქნებიან ტოტალურ სიღარიბეში. თუ პენსიონერს მოუწევს არჩევანის გაკეთება, კომუნალური გადაიხადოს, მედიკამენტი იყიდოს თუ საკვები იყიდოს და ეს ამ მდგომარეობაში დღეს იმყოფება მოქალაქეების სრული უმრავლესობა.
ის რომ ვიღაცები ჩინოვნიკები მდიდრდებიან იქ ანზორ ბოლქვაძე გამდიდრდა იქ ვასილ ჩიგო ვასიკო ჩიგოგიძე გამდიდრდა და ასე შემდეგ ეს არაფერს არ ცulis ტოტალური სიღარიბია ამიტომ 1000-ლანიანი პენსია არის შესაძლებელი კახკალაძე გუშინ წინ დარდობდა რომ რას აპირებენ რომ მოაკლონ ეს ყველაფერი რას აპირებთ მოაკლონ და 1.200.000 რო გადაიხადა პრემიერმინისტრმა საკუთარ მანქანაში მაგას ვაპირებთ მოაკლოთ 30 კაცი რო უზის კახკალაძე საკუთარ პიარში 30 კაცი რა თუ და კახკალაძის პიარს 30 კაცი ერთ დეპარტამენტში პიარ სამსახურში მას უნდა მოვაკლოთ, შავ ჯიპებს უნდა მოვაკლოთ, უნდა მოვაკლოთ იმ საწვავს, აურაცხელს, რომელიც ყველა დეპარტამენტ საკრებულოს და მერიას აწესებს ყველაფერი. იძულებული ვარ გითხრათ, იმიტომ რომ რამდენიმე არჩევნების გაშუქების გამოცდილება მაქვს და არ მიწყენთ ალბათ პირველ პერსონალურად თქვენ. ყოველთვის საინტერესო ჟღერს ხოლმე ნამდვილად, მაგრამ შემდეგ უკვე რამდენად რეალური ხდება, აი აქ იმპლემენტაციის პრობლემა გვაქვს, როგორც საკანონმდებლო ჩანაწერების. გაჩნი ამას ვინ ამბობს? ეს არის მთავარი. აი არის ხო, სკეპტიციზმი არის ხო და ეს არის მთავარი. გაჩნია ვინ და გაჩნია რა ეკონომიკური დასაბუთება აქვს ამ ყოველთვის. ჩვენ როცა ამ საარჩევნო პროგრამაზე მუშაობდით, ყველა მიმართულებაში ვეტერანებზე დღეს ვეტერანების დღეა და მივულოცავ ამ დღეს ბოდიშს მოუხდი, იმიტომ რომ დღევანდელმა სახელმწიფომ ვეტერანები ვერ დააფასა ჩვენ ქვეყანაში დღემდე და ერთგვარ პირობას ვდებ იმაზე რომ ვიმუშავებ ამ საკითხებზე როგორც მაგალითად საქართველოს პარლამენტის წევრი მომავალში. კი ბატონო, ეს კითხვა მინდა მოვასწრო კიდევ. ამიტომ 1000-ლარიან პენსიას მივიყვან ბოლომდე, ჩვენ გვაქვს ამის შესაძლებლობა ზუსტად ბიუჯეტის გაორმაგებით, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში 12 წლის განმავლობაში ერთი დიდი კომპანია და კორპორაცია არ შემოიყვანა. მეორეს და მესამეს ვერ ვასწროთ. მეორეს ვიტყვი 200.000 სამუშაო ადგილის შექმნა და ამ ეს გამოცდილება სამუშაო ადგილების შექმნის ჩვენ გაგვაჩნია. გაგვიკეთებია როგორც ფიზიკურ პირებს და როცა მაღალი რეპუტაცია გაქვს და შეიძლება დიდი კორპორაციები Amazon-ი, Apple-ი ყველას დაელაპარაკოთ. აქ მთავარია რეგიონებში როცა მოიაზრებთ მანამდე არ დაიხუროს ხოლმე ეს დასაქმების ადგილები, იმიტომ რომ სამწუხაროდ ამის გამოცდილებაც გვაქვს და თქვენი არც ერთი დიდი კომპანია არ შემოსულა 12 წლის განმავლობაში. არც ერთი. მარტო ბიძინა ივანიშვილის პარაგრაფი აშე და ურექსში სასტუმრო პარაგრაფი. ეს იყო ერთადერთი ბრენდი, რომელიც შემოვიდა. ისევ მისი სასტუმრო, პირადი სასტუმრო და სამუშაო ადგილები არ შექმნილა მესამე. მეგა პროექტები, მეგა უნდა შემოვიდეს, მაგრამ მარტო ბიძინა ივანიშვილის უნდა შემოვიდეს, ირინა. უნდა შემოვიდეს საჯარო და გზები უნდა გაიხსნას ამ ყველაფერს. მეგა პროექტები. ის მნიშვნელოვანი სატრანზიტო საქმე, როგორც არის მაგალითად ანაკლის პორტი, რომელიც დღემდე გაჩერებულია და ყოველ ჯერზე მიაყენებენ თითო ტრაქტორს და იტყუებიან, რომ თითქოს და ანაკლის პორტის აშენება უნდათ. სინამდვილეში ანაკლის პორტი ჩააგდო ბიძინა ივანიშვილმა რუსეთის დავალებით. ის ფრაზა, რომ რა უნდა ამერიკელებს შავ ზღვაში, ის ფრაზა, რომ რაც გააკეთა მათ შორის ეკონომიკის მინისტრმა ქობალიამ, რომელმაც თქვა, რომ არა შავ ზღვაზე ჩვენ სანაპიროზე ღრმაწყლოვანი პორტი არ გვჭირდება. ქართული ოცნების ერთ-ერთი მთავარი ლიდერი რომან კაკულია, ხომ გახსოვთ თქვენ? რომან კაკულია, რომელიც იყო კომიტეტის თავმჯდომარე იყო ფინანსთა ეკონომიკის ფაკულტეტი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე იყო, თუ სწორად მახსოვს და მას აქვს ერთ-ერთი ტელევიზიის ეთერში ნათქვამი, რომ ბიძინა ივანიშვილმა ჩააგდო ანაკლის პორტი გეოპოლიტიკური მიზეზებით. ერთ კითხვას ვასწრებ მეც არა. ირაკლი, გთხოვთ, ერთ კითხვას ვასწრებ, ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან ბევრი კითხვა და რა თქმა უნდა, ესეთი ლიმიტირებული დრო ჩვენ არ გვეყოფა, მაგრამ აუცილებლად და გავაგრძელებთ რა თქმა უნდა ურთიერთობებს როგორც ნებისმიერ სხვა პარტიასთან არჩევნების შემდეგაც. მინდა გკითხოთ აი ფემიციდზე და იმ საშინაო მდგომარეობაზე, რაც არის საქართველოში. ბევრი რამ გაკეთდა, მათ შორის საკანონმდებლო დონეზეც, მაგრამ გვაქვს ისევ სამწუხარო რეალობა. ძირითად საკითხებზე თქვენ პოზიციონირებთ თქვენს ამორჩეულთან. ამიტომ აქ გამოსავალს რაში ხედავთ, რა მიმართულებით უნდა გააგრძელოს სახელმწიფო მუშაობა? მე ვნახე დაახლოებით 2-3 დღის წინ გამოქვეყნებული ერთ-ერთი ორგანიზაციის მიერ სტატისტიკა და კვლევა, სადაც აღწერილი იყო და აღრიცხული იყო ზიზღის კამპანია ქალების მიმართ. კი ბატონო. და სიძულვილი სენის გამოყენების სტატისტიკა. დიახ. და თქვენც გინახავთ როგორ ჩანს ეს. ჩემი თემაც არის და. კი და რა ვნახეთ ამ სტატისტიკაში?
ძირითადად ქალების მიმართ დამამცირებელი სიძულვილის ენის გამოყენება ხდება ხელისუფლების მხრიდან ოპოზიციონერ პოლიტიკოსებზე და ერთეული შემთხვევა იყო მე მახსოვს გონი ნინო წილოსანი იყო ქართული ოცნების მხრიდან რომელზეც ასევე ვიღაცას ნათქვამი ჰქონდა ეს ყველაფერი და ორივე მხრიდან დასაგმობია მაგრამ ის მასიური ძალადობრივი სიძულვილის ენა რაც ქალების მიმართ ხდება პოლიტიკაში მათ შორის და ძირითადად ქართული ოცნებიდან მოდის არაფერს ვამბობ იმ ტროლებზე რომლებიც უბედურებებს წერენ და საშინელებებს აკეთებენ ქალი პოლიტიკოსებთან ეს არის გამოსავალი რომ შენ უნდა შეცვალო შინაარსი თუ შინაარსი არ შეცვლი მხოლოდ სამართლებრივ ფურცელზე დაწერილი საკანონმდებლო ინიციატივების არაფერი არ შეცვლის და სავარაუდოდ საკანონმდებლო ინიციატივების აღსრულება იქნება ასევე მაგრამ თუ არ შეცვალე შინაარსი და რიტორიკა შეუძლებელი იქნება ცვლილებების მიღება